აი გადაჭირი. ხელზე არ გადამისვეს. არა. და. შევინახო? ეს მაინც გეჭიროს თუ დამჭირდა. კაი. აი ეგ დამჭირდა, ხედავ? აი ეს გააცალე. ჰა, ხელს გამიჭრი. როგორი? აი ეს. გონი ძალიან ქონიანი წამოვიღეთ, მაგრამ არა გვშავს. არა. მაინც ხორცი და მაინც ხორცი დასჩევადი. ხო და აი ეს უკვე ესეთი ხორცი, რომელიც ძალიან ქონიანი არ არის, ხო? მაიცა? გადაუსვი მაიცა, აი ხელთა ეს. ზემოდან დავალაგოთ. აი ეს. ამას ცეცხლზე შემოვდგამთ და მერე ზემოდან დაუშვებთ. ამას არაფერი არ უნდა რა, რაღაცა დაფნის ფოთოლი, სუნელი და რაღაცები. სუნელი, იმიტომ რომ მთელი იდეა იმაში მდგომარეობს, რომ მეცხვარეებს თან დააქვთ. ცხოველები რასაკვირველია დაყავდა, არანაირი სუნელი არ აქვთ. ეხლა ამას დავმანთებ ბატონო დავით. და მე შენ გაჭმევ უმაგრეს საჭმელს. მოკლედ მეგობრებო, თუ ესეთი რამე გადაწყვიტეთ, რომ ქვაბი დადგათ ცეცხლზე.